ბერუაშვილი, ნომერი 10 ლევან ჯინჯარაძე და ნომერი 11 დავით ჯალაღანიძე. გაიხსნა ფიცაძის სასულო და დაიწყო მატჩის პირველი ნახევარი. დაიწყეს ბათუმი ფეხბურთელები. სადარიგოს ხანძილს ხედავ. მეკარე ნომერი 13 ლავრენტი მაჭარაშვილი, ნომერი 16 გიორგი ბერაძე, ნომერი 6 გიორგი უქუაშვილი, ნომერი 20 ვალერი ყედუჩავა, ნომერი 21 თორნიკე ყუთქანაშვილი, ნომერი 22 რონაული და ნომერი 23 მია, ნომერი 7 თამაზ ჟიშკარიანი, ნომერი 13 ნიკა ჭკუასელი და ნომერი 11 აბაიონი ომონიკოკო. საადარიგო და სტანდის ხედანი. ნომერი 12 მეკარე გიორგი გოგორგინიძე, ნომერი 21 ნიკა მაგრაქველიძე, ნომერი 18 ბაქარ კარდალა, ნომერი 10 ნუღზარ ხოჯაშვილი, ნომერი 2 ივანე ჭაბუკიანი, ნომერი 14 იურა გაბისკირია და ნომერი 3 ცოტნე მოსიაშვილი. მთავარი მწვრთნელი ზვიად ჯელაძე. მას მემსახურებენ სასჯელთა ბრიგადა. მთავარი არბიტრი არსენ თუმცა კარგად ითამაშა ჯიშკარიანი. გასულ ტურში გაგრამ მერანის სტადიონზე ითამაშა, თუმცა სტუმრის რანგში და 0-1 დამარცხდა ალგეთთან, რაც სენსაციად შეიძლება მივიჩნიოთ. ხოლო ადელი სტუმრად თამაშობდა ხონში იმერეთთან და შეხვდა დამბეგაშვილამდე. მას გარკვეული სახის ტრავმა აწუხებს და სწორედ ამიტომ წარმოქმნის მისი და ხუთმატჩიანი დისკვალიფიკაცია მოიხადა და მინდორს დაუბრუნდა ჯონ ჯერემია. მაგრამ აგონტროლებს ახლა, თუმცა ბათუმი ფეხბურთელებმა საკმაოდ კარგად აქტიურად დაიწყეს თამაში. ბათუმელი ფეხბურთელები კარში დარტყმა და სვანაძემ ჯარიმა. ახლა ტეიდი გადაცემა ჯერემიას მისამართით, ჯერემია ბურთით გაცდა ორ მეტოქეს, თუმცა დაატოვებდა ბურთი. 15 ქულით მეხუთე ადგილზე იმყოფებით ხარჯატარებული შეხვედრიდან ჭკუასელი ელოდება გაგრაში ეტევა. ჯიშკარიანი წააწოდებს, წააწოდა და პირველი კუთხოვრის იმყოფება. პარალელურად მიმდინარეობს შეხვედრები საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, აი ხო წაწოდება. აი ძალიან საფეთადოდ ითამაშა, თუმცა ბურთი მოხვდა თავში ონიკოკოს, თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში მსვლელი სწორად გაიხარჯა, ონიკოკომ დაწია გარდა თავი. ჭკუასელი დარტყმა, თუმცა დღეს ყველა შეხვედრა იმართება, გაგრა ადელი 0-0, დინამო 2 სკური 0-0, შუქურა მერცხალი 0-0, შერიმელა დახეთა 0-0, საპოვნელა მეშახე 0-0, ალგეთი კოლხეთი 0-0. ტურის ცენტრალური შეხვედრა ექნებოდა ალგეთი ქუთის კოლხეთია, პირველ მეორე ადგილზე მოხვდებიან, ალგეთი მეორე ადგილზეა, ქუთის კოლხეთი პირველზე ცენტრალური შეხვედრა. ეხლა აკას უკეთებდა, აკასი საბოლოო ჯამში არ გამოვიდა, მაგრამ შეიძლება ეხლა სწრაფი გოჩეტები განხორციელება, თუმცა არ გამოვიდა. გაგრას ფეხბურთელები. შეჯერობით მე ასე ვთქვათ, საფუქათო შექმნა კიდევ დათმა განახორციელეს, თუმცა აქედან ოთხი წარისარჩოს მეკარე დაეუფლა სვანაძე. ახლა კარგად თამაშობს ტეიბი, ჩაჭარა მეტოქის შეტევა, ჭკუასელი, ჯიშკარიანი იქნება, არა, არ გამოვიდა, ჩაწოდება საჯარიმოში, ჯერემია დაასწრეს. შეხვედრაში ზემოთ აიწიოს. ადელი მე 7 ქულით მეათე ადგილზე იმყოფება, ჩაწოდება, კარგად ჩააწოდა სატრიალშიმო, თუმცა გამოიტანეს. ჯიშკარიანი თამაშობს, კვლავ სატრიალშვილს მივიდა ეს ბურთი, გამომუშავა კარგად, გასცდა ორ მეტოქეს, არ გამოვიდა, კონჩებოლა, ახლა ყარაბაძე შესდა მოედნის ცენტრში, არასწორად წავიდა მეტოქეზე, საბოლოოდ კონჩედება კარაკულიანი, ჩაჭრა, კალანდაძემ ჩაჭრა, კარგად ითამაშა და საკმაოდ საფუქათო კონჩეტევა გამოვიდა ეს მეტოქის შესრულებით. შესრულებით, მაგრამ გოლი ვერ მოხდა. იკეთება გაგრას უპირატესობა, ხარაბაძე. კარგად თამაშობენ ახლა ანგელის ფეხბურთელები, კარაკულიანი აქტიურია, კარაკულიანი ლევან კარაკულიანი ხარაბაძე არ გაუსვოდა ახლა. თოქეს ჩააჭრა ახლა იქ. ეს ჯინჭარაძე იყო ჩაჭრა. თუმცა ესე გაგრას ფეხბურთელები საწყიალაშვილმა ხარაბაძე მოძებნა და დაწმარეს. დაწმარეს თამაში კალანდაძე. წინ გადაცემა ჯერემიას მიმართ, მიიღო ჯერემიამ, დაიძრა, იქ კარგად იხსნება ვონიკო დაართავს, დიახ, დაართავს და რა. რა კომპანია მიხარია და მიეცა. წაწოდება კუთხური გამოიტანეს. არაბაძე პირველ თამაშია საჭირო. რა გაგრა ეხა უპირატესობას. არაბაძე ჩაწოდება კუთხური თამაშის წესები. დაგრას მეგობრები. ალბათ ჯარიმა, არა, კარგმა თამაშმა გაბრძანა. მიმდინარე სეზონში არსენ ონიკაშვილი უკვე მეორე შეხვედრას მსაჯობს, მაცემა მარჯვნივ ხარაბაძე, მიიღო ხარაბაძემ და კარგა, არა, გასთან მეტოქეს, აი წამოეპარა შემდეგ აი იმის გარკვევაში გაერთო თუ ვისთვის გაიკეთებინა გადაცემა, საბოლოოდ გამოვიდნენ ბათუმის ფეხბურთელები. აუტი ეხა. ხარაბაძე იყო ამ მომენტის გმირის და ანტიგმირით. ჭუასელი. საბოლოოდ ბუთი გაგრას დარჩა. ჭუასელი. ზანტეიდი იქით ზანაძე ითხოვს მიიღო. გააწოდებს ალბათ. ჩაწოდება საკმაოდ ძლიერად, ხო მოუქციელებენ საკმაოდ. კარაკულიანი ეკეთება აქ. ყურადღებით თამაშია საჭირო. წოდება კარგად თამაშობს იქ ალანდაძე. ერთ პირველი გოლი. ბათუმი ფეხბურთელები ბურთით კარგად თამაშობს. შუასები არ ბურთი მეტოქეს. ეიდი მოჩეტევა შეიძლება განხორციელოს. საკმაოდ საფუძვლად ჟიშკარიანი ითხოვს არა. იქით ოვონიკოკოს მიცამართით მიიღო ოვონიკოკომ. აი კარგად გასთან მეტოქეს რა გადაწყვეტილებას ჯერემია მოძებნა, ჯერემიამ დაკარგა ბურთი. კარგა ჯერემია, ბურთი მეტარეს სოანაძე. არა, არ გამოვიდა. გადაცემა გააკეთა ჯერემიას. შემთხვევაში კუთხე ჩაეკეტა, უნდა შესულიყო, უნდა შეეტია, მაგრამ რატომღაც შორიდან უცდება. ეჟან ტეიდი, კაი გადაცემა ჭკუასელის მიმართ დაარტყმა. გოლიც იქნებოდა. რაც ერთ ქალაქში არ გახსნდა. დაძაბული თამაშები მიმდინარეობს, როგორც ჩანს. კარგად თამაშობს ახლა ჯერემია და კარგად მიიღო უბრალოდ და შემდეგი პასი უკვე. ორი ბათუმელი ფეხბურთელი გადრანი თამაშობს კარგად, ცაცკიალაშვილი. ჩაუშვეს ახლა ცაცკიალაშვილის გადაცემა. ტეიდი კიდევ ერთხელ შეგვიძლია აღნიშნოთ ტეიდის საუკეთესო ამ მომენტისთვის. შორეული გადაცემა ჟიშკარიანის მისამართით. შორმა მოიგერია, გუნდის კაპიტანი იყო. ჭუასელი. არა ზუსტად გადაცემა. დაჭრა კარგად ხარაბაძემ. ჩაწოდება ჯერემიას მისამართით, ჯერემიამ ვერ მიიღო კარგად. გასთან მეტოქეს ჩასვლის. ჩაწოდება ჭუასელი დათმა. არაბაძე თამაშობს კარგად. ტრიალაშვილი მოძებნა ჯერემია. უდი არ მოეცა ხა ბურთს აშკარად ჯარიმა იქნება დიახ. ჯერემია თუ მეკარე და აი ვერ დაასწრო. კარგად თამაშობდა. ჯერემია, მაგრამ ვერ დაასწრო თამაშს. საფათო შეტევა ხა ადელის და კარგად თამაშობს ხარაბაძე. შესვენა დაუშვა ხა ლაშა კალანდაძე. ხარაბაძე გამოიტანა გაგაცნობებმა, აუტევენ ხა ადელის ფეხბურთელები. საკმაოდ საფათო კონშეტევა. ასე ვთქვათ, ლოპარა. სანამ თამაშობს დააფიქსირა ბურთი ხელებში, დათმა წინ. ჭკუასელი ოვონიკოკო, კარგი გადაცემა იქ ჯერემიას მისამართით, მაგრამ ცოტა მეტი სიძლიერე იყოს საჭირო ამ შემთხვევაში. ეიდი. ალანდაძე. ატრიალაშვილი, ჟიშკარიანი მიიღებს, მიიღო. ხარაბაძე იხსნება, კარგად. არა, თავად გააგრძელა შეტევა, ჭკუასელი. დარტყმა. პენალტი, 11 მეტრიანი პენალტი. მეტოქის მცველს გუნდი ხელზე 16 მეტრიანი იქ. მეტოქე, ან ნომერი იყო. ალბათ, დიახ, ტურში, ესე იგი, ბევრ მიიღო ყუთელება, რაც მიმდინარეობს შეხვედრის 22 წუთი. ალბათ ჩვენს შეხვედრაში იმედია გაიხსნება ამ ტურში ანგარიში. ოვანიკოკო 11 ნომერით დარტყმა და 1-0. 1-0 აბაიემი ოვანიკოკომ გახსნა ამ შეხვედრაში ანგარიში. 51 ნომერმა ლევან ბერუაშვილმა მიიღო გაფრთხილება ამ ჩემით თამაშისათვის. მეორე პენალტი უკვე გაგრა სასარგებლოდ მიმდინარე სეზონში და ორი გატანილი გოლი, ორი რეალიზაცია. ბათუმელების არ ატოვებენ ნამდვილად თუშტაბიცილებას, ორი კონჩეტევა განახორციელეს საკმაოდ სახიფათო, რა თქმა უნდა, ჩვენი მცველების შესწრომის შემდეგ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში გუნდს არ აუშავს საკმაოდ კარგად თამაშობენ, გოლებს. ეს ჯარიმა შესრულებენ ჩვენი ფეხბურთელები. რატი ცაცკრიალაშვილი, მის მიერ შესრულებული თითოეული სტანდარტული მდგომარეობა სახიფათოა. ნახოთ. სული მიგზნობს თითქოს საკმაოდ სახიფათო იქნება ეხლა ეს მომენტი. ჩაწოდება და მეკარემ ძალიან კარგად ითამაშა, ბუთიში 1-0, მაგრამ იგებს ამ შეხვედრას გოლის ავტორი რომან ოვანიკოკო. ჩაწოდება კვლავ რატი ცაცკრიალაშვილი. ჩაწოდება და ეხლა ჩემო ფეხბურთელმა თავად გამოიტანა ეხლა ბურთი. საჯარიმოდან ვარსკვლავის ზარმაძე იყო, აუტ. ეიდი. ზარმაძე. ეიდი. გასდა ორ მეტოქეს გადაცემა ჩაუჭრეს ეხლა ეიდის, ალბათ. კარგად თამაშობს ეხლა ნიკა ჭკუასველი, არათო მეტოქეს ჟიშკარიანი შევიდა საჯარიმოში. სიმწვავე აკლია ხა ჟიშკარიანის თამაში, რატომაც სიმწვავე აკლია. კარგად თამაშობს ჯერემია, დაუმტოვა ონიკოკოს, ამ უკანასკნელის პასი მთლად ფეხში არ იყო, მაგრამ კვლავ ჯერემია და აუტი. ასე 1-0 გაგრა ამარცხებს ბათუმის ადელს. სხვა შეხვედრებში ანგარიში არ არის გახსნილი სვანაძე. არ არის ასე გადრანი. ბათუმელი ფეხბურთელები აი ხა საჭიროა ყურადღებით თამაში აუცილებლად არ განმეორდეს. აი თამაშგარი არ არის თამაშგარი მდგომარეობა, სახიფათო მომენტი და მეკარე სვანაძე თამაშობს. ეხლა ძალიან კარგად დაცვის ცენტრმა ძალიან უხეში შეცდომა დაურჩა და გადაურჩით აშკარა გოლს. აშკარა გოლს გადაურჩით. კიდევ ერთხელ ხა თამაშგარი მდგომარეობის შექმნა ხო აი აღნიშნავთ კიდევ რომ არ უნდა განმეორდეს ეს შეხვედრებში ხდებოდა, უნდა განვიმტკიცოთ ხა ჩვენი უპირატესობა, საჭიროა მეორე მესამე გოლების გატანა. ცენტრმა დაუშვა შეცდომა და უმალვე მივიღეთ სახიფათო მომენტი, აი თითქმის 100%-იანი მომენტი შეიქმნა ხა მაჭარაშვილს, მაგრამ მეკარემ ითამაშა ძალიან კარგად. ჯარიმა. ადელის ფეხბურთელები დაარტყავენ, კარში დაარტყავენ, რა თქმა უნდა, არ არის ისეთი მანძილი, დაახლოებით 25-27 მეტრი. არის მიმართულები და დარტყმა და კარი ზელმა თარიხა დაცვაში მეტი ყურადღება. ეს შემთხვევაში კვლავ ხელი თამაშობენ ახლა. ადელის ფეხბურთელები. ჯალაღანია იყო ეს. ტრიალში ჭკუასელი მოძებნა, უნდა დავიბრუნოთ ის უპირატესობა, რასაც გლოდით აქამდე, სამწუთამდე. ბარაბაძე ჯარკიდა საჯარიმოში, ონიკოკო მიიღო. ჯარიმა ონიკოკოზე, ჯარიმა. არაკულიანი. კუთხური? არა. მიასრო გადარემა დააკრა წინ. მთელი გუნდით ბათუმის ადელი მთელი გუნდით ახლა ჩვენს ნახევარზე შორეული დარტყმა. იხლა სკური 1-0 დინამოელებმა გაიტანეს ანგარიში, გოლის ავტორი ბიძინა მახარობლიძე. ჯარიმა? გაითამაშეს? არა. ონიკოკო თამაშობს კარგად, მიიღებს შიქარიანი, მიიღო, არა, თუ ბოლო წამს მოიგებს მცველებმა, აი. გადაცემა წინ არა მცველებმა მოიგიებია გუნდი. წინ. საკმაოდ მცირგოლიანი ტურია. მხოლოდ ორი შეხვედრაში გავიდა ანგარიში, ერთი ჩვენს შეხვედრაში, ერთიც დინამოურის გუნდ. თამაშგარე? თამაშგარე, არაბაძე. კვლავ ცაცრიალაშვილი. ეიდი ზარნაძე არასწორი პასი ვის მისცა გადაცემა ჩააბარა მეტოქეს ახლა უცნაურია ეს გადაცემა როგორ შეიძლება და მივიღეთ მოჩეტევა 34 წუთი 1-0 აი უკვე დინამოურმა მეორე გოლი გაიტანა შეხვედრაში რომა ნიკოლოზ დიასამიძე გოლის ავტორი. ჩაწოდება. ონიკოკო მიიღებს? არა, არა. მცველმა გაგადი თამაშა, იქ უკვე ონიკოკო თამაშსაც არღვევდა. მეტოქის ფეხბურთელები ახლა იქ სახებადო თამაშის დაფიქსირებას ითხოვდნენ მაგრას მცველის მხრიდან, თუმცა მსაჯმა თამაშის გაგრძელება ბრძანა. შეიძლება ითქვას, რომ ამ მომენტისთვის ყველაზე სახიფათო გოლია. ჩვენი გუნდისთვის არის დაცვის ხაზი. გადრანი გადაცემა წინ, ვის უმისამართოთ, გაიმეორე ხაზა. მიშკარიანი შევიდა საჯარიმოში, არა დაატოვებინეს საფეხბურთი მიშკარიანს. და ცხადაძე გაიქცა ბურთი გადრანი. გაუბრუნა მეკარეს. ალანდაძე ეიდი ჩუასელი პრესინგს მიმართავს ახლა ბათუმი გაგა გამოვიდა ჩუასელი არტყამს ჯიშკარიანი წაიფორხილა მის წინ მცველმა და ჯიშკარიანი ვერ გაერკვა სიტუაციაში დროულად ვერ მიიღო გადაწყვეტილება და დაკარგა ბურთი. აი კიდევ ერთხელ იმისა კიდევ ვაღიარებთ რომ ეს ჯიშკარიანი მოწოდების სიმაღლეზე ვერ არის, აშკარად ვერ გამოიყენა ახლა მეტოქის შეცდომა. ყარაბაძე. ჯარიმა, დააჯარიმეს ახლა, ჯარიმა აშკარად უკვე. შელიკრა არაერთხელ კუსაჯის ასვენი დუმოს. არა თამაშობს ეს ჯარიანი და აქტიურია წყადაძე შეხვედრაში, თუმცა არაკულიანი და ადრანი. კარგად თამაშობს ქარაბაძე. ჟიშკარიანი, ახლა კვლავ კიდევ შეცდომა ჟიშკარიანის მხრიდან. ჯარიმა? არა. გაცრიალაშვილი. ჟიშკარიანი. აუტ. გაცრიალაშვილი. ეიდი. ალანდაძე. გაცრიალაშვილი. ეიდი გლავ. ვასელი. ვასელი მეთით. აკონტროლებენ გაგრას ფეხბურთელები მთელი გუნდით ახლა მეტოქის ნახევარზე არიან, თუმცა გატანილი გოლის შემდეგ საფეხბურთო მომენტი მეტოქისგან არ შექმნიდა. პირიქით, ორი მომენტი ჰქონდათ, აი საკმაოდ საფეხბურთო საგოლე შეიძლება ითქვას ერთმანეთ ფეხბურთელებთან. ერთხელ მეკარემ გადაგვაჩინა, ერთხელ არის ხარისხი. ალანდაძე, გადრანი, ეიდი, გატყიალაშვილი, ვასელი, ვასელი, გოლი გაითამაშა გატყიალაშვილთან. ეხა ზანოდის მისამართი გადაცემა და ჭკუასელის დარტყმა. შეიყვანა ეხა მეკარე ნაროზაში თამაში, ყარაბაძე ორი მეტოქის გარემოცვაში. ჟიშკარიანი, გატყიალაშვილი. ალანდაძე. ცემა წინ, არაზუსტად, ალანდაძესთან მივიდა ბურთი. ჭკუასელი ჩააცვლის, ჩააწოდა, წაიფორხილა მცველმა, საბოლოოდ ოვონიკოკო. განმუხტა ახლა ოვონიკოკომ სიტუაცია საფრთხად. შეიძლება ითქვას. უკან გაუბრუნდა ჩვენს გაწყვიალაშვილი, ოვონიკოკო. ზარნაძე. ჩააცვლის, არა. ეიდი, უკანასკნელი უკან კალანდაძეს, კალანდაძე კვლავ ეიდი. გადრანი. ჭკუასელი. ჯერემია. ცაცკრიალაშვილი დაარტყამს. დაარტყა და არა. წელები. თორნიკე მოსიაშვილი გატანილი გოლის ავტორი. 1-0 ალგეთი, კოთქის კოლხეთი 1-0. გაინტერესებს. გაწყვიალაშვილი. ეიდი. ზარმაძე. გაწმანდა თამაში. აი კარგად თამაშობს ახლა ჯონ ჯერემია. ჩინებულად გასცდა ორ მეტოქეს. ჭკუასელი დაარტყამს? არა, ჯერემიას დარტყმა და ნუ არ ვიცი ახლა რა ვთქვა, რა დავარ. 100%-იანი მომენტი ჰქონდა ახლა ჯერემიას ჩაწოდება, გადრანი შეწდა, მაგრამ ოვონიკოკო. ჭკუასელი. დაარტყა, ჭკუასელი მცველმა მოიგერიო და კუთხური. გაგრა ადელი 1-0, დინამო 2 გოლი 2-0, შუქურა მერწყალი, ჩერიმელა გახეთა. საპოლუნე შახტი ანგარიში არ გახსნიდა და ალგეთი კოთის კოლხეთი 1-0. ყარაბაძე დაშავდა. მაშასე ახლა ჩვენთვის საინტერესო შეხვედრა რაც შეეხება ის ალგეთი კოთის კოლხეთია, სადაც ალგეთის ფეხბურთელები ამარცხებენ ახლა გათამაშების ლიდერს კოთის კოლხეთს 1-0. გაწყვიალაშვილი არ არის საჭირო ასე საფეხბურთო თამაში. მეტი ყურადღებით უნდა ითამაშო, მეტი ზუსტი პასი. ალადე წინ გადაცემა. ერემიას მისამართით არა. შევიდა ხარაბაძე დაბრუნდა მინდორზე. ახლა მორიგი კალანდაძე კარგად თამაშობს და კარგად აუკაცრა კალანდაძე იყო ეს. ეიდი. გოგო ითხოვდა და ვერ მიიღო. მაღალი გადაცემა არ არის საჭირო ფეხში. ფეხბურთელს უნდა მისცე, ტექნიკურია ხა ომონი გოგო. დასრულდა მატჩის პირველი ნახევარი. დასრულდა გართულდა. დაიწყო მატჩის მეორე ნახევარი. ანგარიში 1-0 გაგრა ამარცხებს ბათუმის ადელს. გაგრელი ფეხბურთელები ბურთით. აუცილებლად უნდა განვამტკიცოთ ეს უპირატესობა, ერთგოლიანი უპირატესობა არ გვაძლევს ასე ვთქვათ წყნარად ყოფნის საშუალებას. მეტოქეს ჰქონდა ბურთი კარის ხარეხას მოხდა. თუმცა ნუ გაგრასაც ჰქონდა მომენტები, იგივე არეზელს მოხდა, ჭკუასელის დარტყმები, პირისპირ გავიდა ჯერემია. ცემა იგი ქართლიანაშვილის მისამართი, თუმცა საკმაოდ ძლიერი აღმოჩნდა ეს ბურთი, ორ მცველს შორის კი გავიდა, მაგრამ საბოლოოდ ჯერემიამ კარგად ითამაშა გადამემა, შანსი არ დაუპოვა მეტოქეს კალანდაძე, ჯერემია, ვაუ ძალიან ცუდად ჯერემია, მეტოქეს ჩააბარა ბურთი. ფეხბურთელები არა აუტი. ძალიან ცუდად ახლა ჩააბარა მეტოქეს ბურთი. და ბათუმელ ფეხბურთელებს თავი ჯარიმა არა, კარგად თამაშობს თეირი, წაართვა მეტოქეს ბურთი და ის ნახევარზე. ამდენი ფეხბურთელებისთვის. აუტს უკვე ადელის ფეხბურთელები არის საპოვნელა მეშახტე, ეს თამაში არ არის დაწყებული მატჩის მეორე ნახევარი. ჯარიმა ეჟან ტეიდი მოძებნა, ტეიდი ოვონი გოგო მაღლა ასია ბურთი და ზათბირაშვილის დრო დაჭირდა ეხლა მის დასამუშავებლად, ჭიშკარიანის მისამართი გააკეთა. რასიმა მიიღო, ჩაართვის, ჩააწოდეს, ჯარიმას ითხოვს, სუფთად ითამაშა კომიტეტის მცველმა. კადრანი ეთამაშება ეხლა და აუტი. სამი გოლი გაუტანა, 3-0. გოლის ავტორი გუდუ ზივზივაძე, მატჩის მეორე ტაიმი განახატა, რომ ორ წუთში გაიტანეს გოლი. შემდეგ წუთს გაგრა კოჩი თამაშობს. ჯონი მეტოქე კოჩის კონკრეტია. ჯერემია კუასელი. ასეცველმა ჩაჭრა, კარგად თამაშობს ცაცკრიალაშვილი, მანაც ჩაჭრა, თუმცა კალანდაძე ცაცკრიალაშვილი მიიღებს, მიიღო, თუმცა კარგად თამაშობს ბათუმელებმა, ჩაჭრის გადაცემა. ზანაძე ნეტარეს დაუბრუნა. საკმაოდ სახე ყურადღებით არის საჭირო თამაში, ყურადღებით. ფეხბურთელები. ზაბუკიანმა პირველია ეპიზოდში და საბოლოოდ დახმა კარი. 0, ალგეთი, კოლხეთი, 5, 1. ცაცკრიალაშვილი, ეიდი. უასელის მისამართი არაზუსტად, ძალიან ბევრია არაზუსტი პასი, ძალიან ბევრი. ორივე გუნდის მხრიდან, მაგრამ ჩვენ გაგრა გვაინტერესებს. უასელი. ოვონი კოკო, ჭიშკარიანის მისამართი არაზუსტად. ბათუმელი ფეხბურთელები. და კონჩეტევა. ძალიან სახებათო კონჩეტევა ეხა ბათუმელთა შესრულებით. ჯერემია ჩამოვიდა დროულად და ჩაასმალა ეხა თანაგუნდელს. მეტოქეს და საბოლოოდ დაკარგა ბურთი. ამაგარე მდგომარეობაში აღმოჩნდა ბათუმელი ფეხბურთელები. აკროაშვილი იყო დარტყმაკარში. კალანდაძემ თავის თავზე მიიღო, აი გვიტევენ სახიფათოდ და კალანდაძე გამოიტანა, გამოხდა სიტუაცია იქ. არაკურიანს არ აქვს ბურთი, ჯერემია აუტი. სახიფათოდ უტოვებენ ბათუმელი ფეხბურთელები, მაგრამ ძალიან ცოტა. არ დაწერო პირველ. წესი და რიგით ხო არჩევს ეს. სახიბად თამაშობს წესი პირველ მონაწილე მე კარგი. სანაძე კუთხური იქნება. მეოთხე კუთხურია, გაგრას კარის მონაწილე, ჩაწოდება. ჯიშკარიანი დაიძრა ეხა წინ. აგად ჩამოიტოვა ეხა ორი მეტოქე პასია დროული საჭირო გადაცემა ჯერემიას მისამართით, ჯერემიამ აბუკიანი ეიდინ ჯერემია მოძებნა. გამოიტანეს ახლა ბურთი. უღრება და კონჩეტოვა გამოუვა ცხადაძე ბურთით. ანაძე საკმაოდ წინ არის ამოწეული და აი კონჩეტოვა სერიოზულად აი ძალიან სახიფათო მომენტი. გადრანი გადადის დაღუვაზე და ჩინებულად თამაშობს გიორგი გადრანი. ყოჩა გიორგი გადრანი, ყოჩა. აქ მოდის ცენტრში არ მაყოფილება ვაშა გავანაძე გასაგებია ჩხერიმელამ მეორე გოლი გაუტანა. ჩინებულად ითამაშა და ვარდნაში აართვა ბურთი მეტოქეს. უტევს ახლა ადელი, უტევს ძალიან სახიფათოდ და აცვლილებებია საჭირო იმისათვის, რომ გაგრამ შეცვალოს მეორე ტაიმში, აშკარად მეორე ტაიმი მთლიანად ბათუმის ადელისა. ბათუმელები უტევენ. აუტი. ერთ-ერთი რაც მოსალოდ თქვა, შეიძლება ვთქვათ, დავიმსახუროთ ახლა ჩვენ ეს გოლი, ჯერემია. აგა თამაშობს საწრიალაშვილი. ალანდაძე. უტევენ ახლა ადელის ფეხბურთელები, ძალიან კარგადაც ვიტევენ. აბუკიანმა პირდაპირ ახლა ოქროაშვილზე მოიგერია, ეს უკანასკნელ დაიძრა წინ. აგა თამაშობს ახლა აბუკიანი. ჩაუჭრეს გადაცემა ჯერემია. საწრიალაშვილი. უასელი დაუტოვა ჯერემიას, კვლავ ჯერემია, ონიკოკო. ჯერემია. გართმა. სახიფათოდ უტევენ ახლა ადელის ფეხბურთელები. ოქროაშვილი ჩაწოდება. არა, ინარჩუნებენ ადელის ფეხბურთელები, თუმცა არ ვიცი, სენსაცია. სრული უპირატესობა, სრული გაურკვევლობა გაგრას ლიგებში. სრული უპირატესობა აქვს ადელს, მინდორზე არის გაგრას ამ მომენტისთვის არსებული საუკეთესო შემადგენლობა, მაგრამ საფსიკე თუ არაფერი ხდება, მინდა ძალიან ცუდი, თუმცა ჯგუასელი დაეუფლა ბურთს. გადაცემა ჯერემიას მისამართ, ჯერემია ერთი კვლავ მორიგი მომენტი გაბუკიანი თამაშობს გალანდაძე. მორიგი მომენტი გააფუჭა ხა ჯონ ჯერემია. ადელის ფეხბურთელები უტევენ. მიმდინარეობს შეხვედრის 63 წუთი ძალიან აგათამაშობენ ძალიან კარგად. კალანდაძე ჯარიმი. უასელი დაიძრა წინ, კარგად იხსნება ჯიშკარიანი, მიიღო ჯიშკარიანმა, გაექცა ბურთი, მოატყუა მცველს, ჩააწოდა, მოიგერიეს. ძალიან ცუდად. საწრიალაშვილი. ჯერემია. და მის მიერ გაფუჭებული მომენტები თავად უნდა გამოასრულოს, ეხლა შექმნას ონიკოკოს მისამართ არასწორად უასელი. აი, ძალიან ცუდი გადაცემა. ადვილად გამოცნობადი გადაცემა იყო გადრანი. წაიქცა დაკარგა ბურთი საბოლოოდ სახიფათო. გადრან ოტრიალაშვილი წინ გადაცემა ორი კოკოს მისამართით და ალბათ მიასწრებს კიდევაც გაექცა ეხლა ძალიან წინ მიასწრო და აუთს გაგრა მოასწრის. ცირაბიძე ბურთით. გაწვრიალაშვილი, უასელი, ავიდა უასელი წინ. შიშკარიანი. ძალიან გაჭირდა ამ შეხვედრაში. თავად ჩვენ ჩავაბარეთ ახლა მეორე ტაიმში უპირატესობა მეტოქე. ეს ტოტალური გოლშიც აისახა ცაცკრიალაშვილი. დაახტა კარში გარის მიმართულებით შემომიგებია. ეიდი. ჯერემია. ჩაწერა კალანდაძეს და მეკარე გამოვიდა, მეკარე თამაშობს. არ არის თამაშარა, ცხადაძე გადის. გაარტყა და მეკარე მოიგერი ახლა. ჩაწოდება ძალიან ცუდი. საბოლოოდ გაგრა. გოლის ავტორი და შემდეგ შინ 4 გოლი გაუტანა მერცხალს. გიორგი ჩელებაძე გოლის ავტორი. საბუკიანი, ჩიშკარიანი, ხოჯაშვილი ჩემო. 10 ნომერი შენ, 10 ნომერი. აყვითელი? თუ კი არ გავიდა დრო. შესაძლებლობა გაგრა შემოგვიანებაში მინდორზე. ჯულა. ცაცკრიალაშვილის ნაცვლად მინდორზე შემოდის გუზარ ხოჯაშვილი. არის საფუძველი თამაში ბათუმის შიშკარიანი. დარტყმა და გოლში ჩააწოდა. თამაშგარი არა, გადაცემა იქ შიშკარიანის მისამართით მიიღებს, მიიღო. არა. უასელმა ონიკოკოს მისამართით არა, ჯერ ეგერთი ონიკოკო თამაშგარი მდგომარეობაში იყო აშკარა. და მეორეს პასი არ გავიდა. შეტევა მივიღეთ. შეტევა და აი გადრანი თამაშობს კარგად, თუმცა ხუთზე არა, კარგია ხუთზე. მეკარემ გაეუფლა ბურთს, ასე აგრაკველიძეს ონიკოკოს მისამართით მიიღებს ესეთანხმ შეინარჩუნა ჭაბუკიანი. ხოჯაშვილი ვაშორეულ გადაცემა იქნება, დიახ. ჯიშკარიანის მისამართით ამ უკანასკნელმა მიიღო. ორი მეტოქის გარემოცვაში ანაძე ჩაწოდება. აგრაკველიძე თავით ძალიან სუსტად და მეკარე დაეუფლა. წაბუკიანი წინ. დაიძრა წინ, ჩააწოდა მეკარე. მეკარე დაეუფლა. წაბუკიანი. ოჯაშვილი, მაგრაქველიძე. უასელი დაიძრა წინ. ოჯაშვილი. აი, კარგად. უასელი ბურთით. იშპარიანი. მაგრაქველიძე ჩაწოდება. მორიგე შეტევა ადელის შესრულებით, გადრანმა მოიგერია. ვიტევს ადელი თითქოს მას უფრო მეტად ჭირდება შესამართლა ვიდრე გაგრას. თობამდე 1-1. გაგრა ბათუმის ადელი. აუტიც არაზუსტად ჩავაწოდეთ, ნაკეთზე ვიდაყო. ყარაკულიანი. რაღაცა მითამაშა კარგად, არა დაიკარგა ბურთი ისე. ეჟანტიდი, საფეხბურთო კონცეფცია შედგა ჩუასელი, კარგად თამაშობს ჩუასელი. მაგარაკველიძე. და შევიდეს ახლა საჯარიმოში, არა ჩუასელი მოძებნა და არტყა უკანასკნელმა და ოჯაშვილმა ჩააწოდა. ჩუასელი. შეტევა. ყარაკულიანი ბურთით. ოჯაშვილი, ეიდი, ალანდაძე, რაცემა წინ მონიკოკოს მისამართით. აუტი რიგით მიშკარიანის მისამართით და მიშკარიანი დაიკარგა ის, გავიდა დრო. ჩამოვიდა მთელი გუნდი. მიშკარიანი, დაკარგა ბურთი, რა თქმა უნდა. რა თამაშობს გადრანი, თუმცა საბოლოოდ მაინც ადელის გაბურთელებს არ ჩადგებდი. 8 წუთი. მაგრაქველიძის მისამართით, მაგრამ რატომ აკარგა? 5-1-ია დინამო 2-ის კური. ეიდი, ჩუასელი წინ წავიდი, მაგრამ დაიძრა ჩუასელი წინ, დაიძრა. ონიკოკო თამაშგარე მიმდინარეობს. წინ წაბუკიანმა მოიგერია. მაგრაქველიძე. ეიდი. ჯანაძე. შტარიანი დაიძრა, გასტა 14 ტოფეს. მეორეს აღარ დადა. ეიდი, ვასილი, ოჯაშვილი. ალანდაძე. ნიკოკო უნდა დაუშვას ბურთი ეს რა. თავით შიშკარიანი ბურთით დაკარგა ბურთი შიშკარიანმა. ზარნაძე. ფოთის კოლხეთმა გოლი გაუტანა ახლა აქაც დაწინაურდა ფოთის კოლხეთი. გოლის ავტორი გოგონაია გააჩევეს კიდევაც და სიჩინავამ პენალტი 94 წუთზე. თამაშგარე, კვლავ თამაშგარე. არა ვერ ამარცხებს ადელს და ძალიან მძიმე. მდგომარეობაში აღმოჩნდა. ჯუასელი მიიღო. ასომაციანი ფეხბურთის მისამართად ჩამოყენებული თამაშმა და თამაშგარე მდგომარეობა იყო. ეიდი ხოჯაშვილი. ხოჯაშვილი თამაშობს კარგად, მაგრამ მუდმივად მაღალ პასს აძლევს მეტოქეს. შესაბამისად ხოჯაშვილი ყალანდაძე ჯერ არ არის დასამატებული. და ჭაბუკიანი. ხოჯაშვილი, ჭაბუკიანი, აგრაქველიძე, ჭაბუკიანი. ყალანდაძე, ზარმაძე. ყალანდაძე. ჩატი ტელეგრამი. ური. იმადან უნდა გამოვიყენოთ ეხლა სტანდარტული მდგომარეობაში ჩავაწოდოთ საგერიმოში. საჯარიმო ჩაწოდება გამოიტანეს რეიდი ნანი ზანაძე დანახვა წინ ვასილი კალანდაძეს მივიდა ხოჯაშვილი კვლავ კალანდაძე ვასილი მონიკოგო ჭაბუკიანი მივიდა წინ ნიგერიას საფათო შეტევა და გადავრჩით ეხლა გადავრჩით ჯარიანმა კალანდაძე მოძებნა კალანდაძე ჭუასელი ვერ შეაჩერა ჭუასელმა დასრულა შეხვედრა.